ხშირად აწყობს საინიციატივო ჯგუფი შედობიანი თანაცხოვრების განაცხოვრებისათვის. აქცია პროტესტებს იმ აგრესიის გამოვლინებას, რომელიც აფხაზეთიდან ზიანში თეთრ წყაროში და მოუწოდებს ყველა რელიგიურ კონფესიას შედობიანი თანაცხოვრებისათვის. ყველა პრობლემური საკითხი უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და არა უშტი კლიმით. ჩვენ ვაკვირდია რომ ყველა სადაო საკითხი რომელიც კონფესიებს შორის იქნება გადაწყდეს ომბუდსმენის მედიატორობით, სახალხო ომბუდსმენის მედიატორობით და არა ქუჩაში. ყველა საკითხი თუმეტეს ესენციის ქუჩაზე მსურველს აწყობს სწორედ იმიტომ რომ სიმბოლურად მეჩეთის სინაგოგას გრიგორიანული ტაძარი გვერდი გვერდა და სიმბოლოა მშვიდობიანი თანაცხოვრების თანაარსებობა და სიმბოლურად მეჩეთთან აუშვებთ მტრებს როგორც მშვიდობის სიმბოლოს. ჩვენი მოწოდება რელიგიური თანასწორობა. არ შეუკვრათ პრობლემები ჩვენს თანამოწმებს. მოყვასის სიყვარული. თავარი ესაა. გავშალეთ. გავშალეთ. პირველია. ჩვენ თავი. გავმაგრე.